თეორემა ბრუნდება პირდაპირ ეთერში. გადაცემის ამ ბლოკში ჩვენ განვაგრძობთ თურქეთში მიმდინარე მოვლენებზე საუბარს, თუმცა შევეხებით საქართველოს პოლიტიკისთვის აქტუალურ თემებს და ჩვენი სტუმარი ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი სერგი კაპანაძეა. ბატონო სერგი, მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. Პირველ რიგში დავიწყოთ თურქეთში მიმდინარე მოვლენებით. ფაქტია, რომ სამხედრო გადატრიალება ვერ შედგა. Რატომ ვერ შედგა სამხედრო გადატრიალება? ამაზე საუბარი ალბათ შორსაც გვყავს და ამაზე წინა ბლოკში ვისაუბრეთ, თუმცა საუბარი საინტერესოა თქვენი აზრი პერსპექტივაში რა შეიძლება მოხდეს ამ შემთხვევაში. Კვლავ კიდევ ერთხელ მოირგოთ აქამდე პოზიცია, რაც ჰქონდათ ექსპერტის, ეგრეთ წოდებული ათ საქართველოს ესე უყვართ ეს სიტყვა. თქვენი აზრით რა როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები თურქეთში, რომელიც სტრატეგიულად მნიშვნელოვანი პარტნიორია საქართველოსთვის? დავიწყოთ იქიდან, რატომ ვერ შედგა. პირველ რიგში მოგესალმებით, ყოველთვის სასიამოვნო აღყოფნა ამ სტუდიაში თქვენთან. რატო ვერ შედგა ეს გადატრიალება? რამდენიმე მიზეზი ჰქონდა. მთავარი მიზეზი იყო ის, რომ ორდოღანს მიუხედავად იმ ყველა მოვლენისა და განვითარებისაც ბოლო წლებში მოხდა, მაინც აქვს ხალხის მხარდაჭერა. ჩემი აზრით გარდამტეხი მომენტი ამ გადატრიალების მსვლელობაში იყო, როდესაც ერდოღანის მომხრეები გამოვიდნენ გარეთ, ხალხი გამოვიდა გარეთ, მათ შორის გამოვიდნენ რელიგიური, ასე ვთქვათ, ინტერესის მქონე ხალხი, რომლებიც, როგორც იცით, ერდოღანი არის კონსერვატორული ამ რელიგიასთან დაკავშირებით, მას ზოგი ეძახის კიდეც, რომ ისლამისტური, ასე ვთქვათ, მიმდინარეობის გამაძლიერებელია ბოლო წლების განმავლობაში და მოშორდა ამის გამო სეკულარიზმს, რომელიც დატოვა თავის დროზე დიდმა ათათურქმა. ანუ ხალხი და რელიგია იყო მის მხარეს, ასე ვთქვათ. აქედან გამომდინარე, ეს იყო პირველი მთავარი მიზეზი. მეორე მთავარი მიზეზი იყო ის, რომ ეს გადატრიალება, ამ გადატრიალების მცდელობა, განსხვავებით აქამდე არსებული სხვა გადატრიალებების და მემორანდუმების, ხო, ხუთი იყო ჯამში, მინიშნებების, ხო, ხო, ანუ ეს იყო არა მთელი სამხედრო, ასე ვთქვათ, ბლოკის მცდელობა. იმიტომ რომ დაახლოებით 10 წლის წინ ერდოღანმა გიულენთან ერთად ხათაშორის, რომელიც ახლა მისი მოსისხლე მტერია, საკმაოდ ვთქვათ, ძლავრი დარტყმა მიაყენა არმიას. მაშინ თქვენ გახსოვთ, რომ რამდენიმე ასული ადამიანი დაიჭირეს, პრაქტიკულად მთელი ხელმძღვანელობა არმიის შეცვალეს აკაპესთვის ერთგული ხალხით. ამიტომ არმიის ხელმძღვანელობა არ იყო განწყობილი საწინააღმდეგო დაკა აკაპესთვის. რამდენიმე გენერალზე იყო. ხო, და შესაბამისად ეს იყო ნაწილი მხოლოდ სამხედროებისა, რომლებმაც ბოლომდე ვერ მიიყვანეს. შესაბამისად გამომდინარე, ეს იყო შემოეს ორი მთავარი მიზეზი იმისა, თუ რატო არ მოხდა წარმატებული. რა თქმა უნდა, არავის არ უნდა ესეთი ტიპის ამბოხება, რომ წარმატებული იყოს. მეც მიმაჩნია, რომ კარგია, რომ ეს დამთავრდა წარუმატებლად. იქიდან გამომდინარე, რომ თურქეთში, ან ნებისმიერ ჩვენ მეზობელ ქვეყანაში, სამხედრო გზის გადატრიალება არის საშინელი გზავნილი ზოგადად ამ რეგიონში არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ცალკე სხვა საკითხია ამას რა მოყვება იმ კუთხით, თქვათ, მოხდება თუ არა კიდევ უფრო ძალაუფლების ხელში აღება და სადავეების უფრო მოჭერა, ასე ვთქვათ, ერდოღანის მხრიდან. ასე, მაგრამ სპეკულაციის ამბავია, ეხლა ამაში არ შევალ ამ მომავლის სპეკულაციაში. მაგრამ ისო გადატრიალება დათვლა წარუმატებლად, საბოლოო ჯამში თურქეთისთვის და ამ რეგიონისთვისაც არის კარგი. რაც ეხება სხვა ტიპის განვითარებებს, ჩვენთვის ალბათ ყველაზე საინტერესო იქნება რა ტიპის საგარეო პოლიტიკური განვითარება მოყვება ამას ყველაფერს, იმიტომ რომ ჩვენ ვნახეთ, რომ სად არის დღეს თურქეთი? ბოლო პერიოდში მას აქვს ბოლო დღეებს გულისხმობს საკმაოდ დაძაბული ურთიერთობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რომელიც ეხება როგორც სამხედრო ბაზას, ისე ეხება ბრალდებებს, რომ ამერიკა იღებდა მონაწილეობას ამ გიულენის ფაქტორსაც თავისთავად, რომელიც ამერიკა, რა თქმა უნდა, მთავარი ეს არის ფათულა გიულენის ფაქტორი და გადმოცემის თემა, რომელიც საკმაოდ მაღალ დონეზე იქნა დასმული და მოდი ვთქვა, რომ არ არის მარტივი თემა, იმიტომ რომ ძალიან ესეთი წინააღმდეგობრივი ნაბიჯი იქნება ამერიკისთვის, რომ მართლა გადაცეს გიულენი. აქედან გამომდინარე, ეს არ არის, რა თქმა უნდა, გასაგები, გადაცემს თუ არა. თუმცა ფაქტია, რომ ესეთი ურთიერთობები, ესეთი ცუდი ურთიერთობები ამერიკასთან მას არ ქონია ძალიან ბევრი წლის განმავლობაში. ეს არის ერთი. მეორე რეაქცია, რომელიც ერდოღანს ჰქონდა ამ ამბოხებაზე, დაგმობილ იქნა და იქნება ჯერ კიდე ალბათ მომავალში მართლა ევროკავშირის მხრიდან. იგივე მაგალითად ის, რომ 2015 მოსამართლე იქნა გათავისუფლებული არის ჰანმა უკვე გაფართოების საკითხებში კონსერვატორმა მიუთითა. კი, ზუსტად მაგის თქმა მინდა, ჰანის განცხადება იყო დღეს. ევროკავშირის ლიდერები შეიძლება ჯერჯერობით მაინც თავშეკავებულები არ, მაგრამ აუცილებლად მოუწევთ რეაგირების მიცემა ამ ნაბიჯებზე. აქედან გამომდინარე, თურქეთმა შეიძლება საკმაოდ იზოლაციონისტური პოლიტიკა აწარმოოს მომდენო რამდენიმე რაღაცა პერიოდის განმავლობაში. ჩვენ გვახსოვს ძალიან კარგად, რომ თურქეთის გაფუჭებული ურთიერთობები ისრაელთან
ეს დაახლოებით 6 წლის წინ, ხო, 5-6 წლის წინ. ხოლოდ ხო, ეს ეხებოდა იმ ერთობული არმადას თემას, ხო, როდესაც მაშინ ჩაძირული იქნა ჰუმანიტარული დახმარება, რომელიც პალესტინაში მიდიოდა. რომელიც იარაღი, რომელიც ხო, რომელიც იარაღი არისო, რამშორობა აქვს, მოკლედ აი ამ პერიოდზე მაგ საუბარი, ეს გაფუჭებული ურთიერთობა დასტაბილურდა მარტო ახლა. სულ რაღაც წელი არ არის, მე მგონი გასული ჯერ კიდე. ანუ საკმაოდ დიდი ხანი უნდა ხოლმე გაფუჭებული ურთიერთობების აღდგენა, თუმცა თურქეთს ეხება საქმე. ამიტომ მე კიდე ერთხელ ახლა ექსპერტის ქუდი მახურავს. მე ვიტყოდი, რომ ეს არის საფრთხე, რომელიც ამ რეგიონში შეიძლება არსებობდეს, უფრო მეტად იზოლაციონისტი თურქეთი, რომელსაც აქვს დაძაბული ურთიერთობა ამერიკასთან, გულენის და ამ სხვა რაღაცების გამო, დაძაბული ურთიერთობა აქვს ევროკავშირთან, იმიტომ რომ რეაქცია, რომელიც მანაჩვენა ამ ამბოხებაზე შეიძლება იყოს დაგმობილი და არის უკვე დაგმობილი, როგორც ნახეთ, და აქედან გამომდინარე უფრო კონსერვატორული. ეხლა ამას თუ დავუმატებთ კიდე იმასაც, რომ ბოლო პერიოდში გამოსწორდა ბრწყალებში, მე თქვა ცოტა ურთიერთობა რუსეთთან. თუმცა რა თქმა უნდა რუსეთთან ძალიან დრამატული გაუარესება იყო ურთიერთობების, ხო, მაგრამ ეხლა გამოსწორდა, იყო საუბარიც მათ შორის, ზოგის ინტერპრეტაციით ეს იყო ბოდიშის მოხდა, ზოგის ინტერპრეტაციით არ იყო ბოდიში, მაგრამ საუბარი იყო წინ გადადგეს ნაბიჯი, სავარაუდოდ ტურიზმიც ეხლა იგივე ნიშნულს ვერ დაუბრუნდება, იმიტომ რომ უკვე ივლისის ბოლო არის, ხო, თითქმის. ნუ ესე სხვა საფრთხებიც არის თურქეთში. ხო, მაგრამ ამის გამო შეიძლება გაჩნდეს იმის ალბათობაც, რომ გადაიხაროს ცოტა უფრო რუსეთისკენ. საქართველოს პოზიცია როგორ უნდა იყოს ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ თურქეთსა და რუსეთს შორის იმ პირობებში, როდესაც თურქეთს დაძაბული ურთიერთობა ექნება დასავლეთთან, დათბობა ნიშნულოვნად ურთიერთობების, რამდენად ფართო მასშტაბის პრობლემებს შეუქმნის საქართველოს? თუ შეუქმნის საერთოდ? ხო, რა თქმა უნდა, საქართველოს აი ეს არის ზოგადი შემთხვევა, როდესაც ესეთი ტიპის დრამატული განვითარებების ფონზე საქართველოს ჩნდება ძალიან ეფექტური დიპლომატია, სწრაფი გადაწყვეტილებების მიღება და მთავრობა, რომელსაც შესწევს უნარი, რომ მანევრირება მოახდინოს აი ესე ძალიან მძიმე მდგომარეობაში. ჩვენ უარესი პერიოდები გქონია, ომი გქონდა და ომის მერე პირდაპირ საფრთხე იყო ჩვენ სუვერენიტეტზე აღიარებების გამო და იმას გავუმკლავდით მაშინ, ხო? დღეს შემიაზრეთ, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის ამ პოზიციის დაფიქსირება, რომ ჩვენ სუვერენული ქვეყანა ვართ, ჩვენ ინტერესებს დავიცავთ. ცუდია, რა თქმა უნდა, ამბოხება და არ უნდა მოხდეს არსად, მაგრამ შესაძლოა ჩვენი მხარდაჭერა დემოკრატიულად არჩეული მთავრობის უნდა იყოს ღია დაფიქსირებული და ეს არის ჩემი აზრით სწორი პოლიტიკა, რაციონალური პოლიტიკა. დანარჩენი გამოწვევები უნდა იყოს დაძლეული და მათ მიმართ უნდა იყოს კონტრპოლიტიკა შემუშავებული, მათი გამოჩენის პარალელურად ასე ვთქვათ. ეხლა ამ პირში არ არის საფრთხე იმისა, რომ რაღაცა ვთქვათ კონკრეტული რაღაც ესეთი დიდი მუქარა იყოს ჩვენი ან სუვერენიტეტის ან რაღაცის მიმართ. ალბათ ყველაზე დიდი გამოწვევა ხდება ჩვენი ეკონომიკის მიმართ, იმიტომ რომ თურქეთში რაც უფრო არასტაბილური მდგომარეობაა, მით უფრო რა თქმა უნდა, პირდაპირ გავლენას ახდენს ჩვენს ეკონომიკაზე და აქ ვერ დაგვაუწევს რომ ეკონომიკას თუ ამბობ, ასევე გულისხმობ ვალუტის სტაბილურობას და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ნაწილი ჩვენს ურთიერთობებში, მაგრამ დანარჩენი პოლიტიკური გამოწვევები, როდეს ანუ ჯერ არ ჩანს, უბრალოდ ამის საჭიროა რომ ვიყოთ მზად. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ძალა. ეხლა არ მინდა რომ ძალიან კრიტიკული ვიყო ხოლმე ყველაფერზე, მაგრამ მაგალითად ჩვენი პირველი რეაქცია რაც მოვისმინეთ თავის მხრიდან არ იყო დამაჯერებელი, ასე ვთქვათ, რაც გასაგებია რომ უშიშროების საბჭოს მოწვევა ცუდი იდეა არ იყო, იმიტომ რომ მეზობელმა ქვეყნებმა მოიწვიეს უშიშროების საბჭო, მაგრამ უცნაური განცხადებები იყო საზღვრის დაკეტვაზე, რომელიც უნდა გაუგებარი იყო, ასე მსახურებოდა რა საჭირო იყო გაურკვეველ ვითარებაში ესეთი რაღაც ქსავნელის გაშვება, გაუგებარი იყო სამხედრო გაკეთოთ მესიჯი, ალბათ ხო, უბრალოდ უცნაური მესიჯია, იმიტომ რომ ახლა საზღვრის დაკეტვა მაშინ როცა ქვეყნებში იქნება ესეთი რაღაცა ხდება და თითქოს ჯერ გაურკვეველი მდგომარეობა არის ისა იწავა, არავითარი მყისიერი საფრთხე არ არის ჩვენ საზღვართან, ხო? ეს კიდე ერთხელ ყველაზე ძირითადი მოვლენები ვითარდებოდა სტამბოლში და ანკარაში, რომელიც რამდენიმე 100 კილომეტრი დაშორებულია ჩვენთან. ტრაბზონში არ განვითარებული ყოველ შემთხვევაში. არც ტრაბზონში და არც აქე და არც სამი არც სამსუში და არც უფრო ახლოს, ანუ ამიტომ არანაირი არ იყო, ამიტომ უცნაური იყო მოკლედ მის თქმა, მინდა არ შეეულ ახლა ღმა კრიტიკა შემს, უბრალოდ მის თქმა მინდა რომ არისო დამაჯერებელი ეს რეაქცია. მე მაგალითად როგორც ამ შემთხვევაში ვცდილობ რომ ვიყო ნეიტრალური, უბრალოდ როგორც მოქალაქეს ეს გზავნილი უცნაური მომეჩვენა იყო, რაღაც აი ფაციფუცი გზავნილი და ეს მე ადრეც ვთქვი ეს სიტყვა, რომ აი ხო რაღაცას ვაკეთებ და ეხლა მოდი გაიგეთ რომ ჩვენც ასე ვთქვათ ისა. ასე უცნაური იყო რაშუაში სამხედროების გაკეთებული განცხადება, ჩვენ გენშტაბიდან ნახეთ განცხადება, რომ ყველაფერი კარგად არის და უსაფრთხოებას ვიცავთ, როცა არანაირი სამხედრო საფრთხე არ გვემუქრებოდა, ხო? მაგრამ ამასო თავი რომ დავანებო საბოლოო ჯამში, ეს მართლა არის ჩვენთვის გამოწვევა. გამოწვევა არის ზოგადად ამ რეგიონში მიმდინარე მოვლენების ფონზე, იმიტომ რომ იგივე ბრექსიტი, იგივე მიგრაციული კრიზისი, იგივე თურქეთის მოვლენები, იგივე ტერორიზმი, რომელიც თვითონ დაავიწყდა ყველას ამ დროს, ორი დღის წინ ნიცაში იყო საშინელი ტერორისტული აქტი, რამდენიმე ხნის წინ ბრიუსელში, იმის წინ პარიზში, ეს ყველაფერი ჩვენთვის არ არის ხელსაყრელი, იმიტომ რომ ყურადღება გადადის სხვაგან.
და როცა ამას ემატება ჩვენს მიერ დეკლარირებული პოლიტიკა, არავის პრობლემა არ შეუქმნა და არიქა არავის სტატისტიკაში არ ვიყოთ, შესაბამისად ყველა ფრისთვის ამიტომ უნდა ვიყოთ მზად და ყველა ის საფრთხე, რომელიც სხვა დროს იქნებოდა ნორმალური, ეხლა არის გაათკეცებული, იმიტომ რომ ჩვენ აღარ ვართ ყურადღების ქვეშ. კი ბატონო, ევროკავშირის თემას რომ დაუბრუნდით საქართველოს კონტექსტში და თურქეთის ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ბოლო თვეების ტენდენცია ასეთი იყო, ვიზა ლიბერალიზაციის მიმართულებით საქართველო ჩაჯდა თურქეთთან ერთად ერთ კომპლექსში ვიზა ლიბერალიზაციის მიმართულებით, რაც თვლაც ასე უნდა ამბავი არ უნდა იყოს საქართველოსთვის, რადგან თურქეთი გაცილებით ამ გადაწყვეტება თურქეთთან ვიზა ლიბერალიზაციის გაცილებით უფრო მასშტაბურია ვიდრე საქართველოსთან. ამ მიმართულებით რა შედეგებს შეიძლება ვნახულობდეთ ჩვენ? არა მარტო თურქეთში მიმდინარე მოვლენების გათვალისწინებით, არამედ იმ პროცესების გათვალისწინებით, რაც საქართველოს შიგნით ხდება და ასევე თქვენ ახსენეთ ბრექსიტი და ის მიგრაციული პრობლემები, რაც ევროპას დღეს ბოლო რამდენიმე თვეა თანახავს. ესე იგი, კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით თქვა, რომ ჩვენთვის ეროვნული მოძრაობისთვის, ზოგადად საქართველოსთვის და რა თქმა უნდა ხელისუფლებისთვისაც ვიზა ლიბერალიზაციის მიღება, რაც შეიძლება მალე, არის ძალიან მნიშვნელოვანი პრიორიტეტული საკითხი არის. ამაზე ორი აზრი არ არსებობს და შესაბამისად ეს პოზიცია ჩვენ დაფიქსირებული იყოს და კიდევ ერთხელ ვიმეორებთ ამას, რომ რაც შეიძლება მალე უნდა მივიღოთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი. პრობლემა გვაქვს იმაში, რომ იმის გამო, რომ დაგვიანდა პირველ რიგში ჩვენს მიერ ჩვენში გულისხმობს საქართველოს მთავრობას დაკარგული დროის გამო, ეხლა მოხვდით აი ამ გაუგებარ სიტუაციაში. ჯერ გადაგვეწია იმის გამო, რომ მივებით უკრაინას, მერე გადაგვეწია იმის გამო, რომ იყო მიგრაციული კრიზისი, მერე გადაგვეწია იმის გამო, რომ იყო ტერორიზმი, მერე გადაგვეწია იმის გამო, რომ იყო ბრექზიტი, ახლა სწორად თქვით, რომ თურქეთთან ერთად განვიხილებოდით ბოლოს და თურქეთთან ურთიერთობები თუ გაფუჭდა, ეს ჯერ არ არის გაფუჭებული, ხო, ანუ ევროკავშირის, მაგრამ თუ ეგ მიმართულება გაფუჭდა, კიდე სხვა რაღაცა ის იქნება და კიდევ გამომდინარე, ჩვენი ეს რაღაც თემა კიდევ რა დაკარგული დროის გამო, ეხლა არის ასეთი კითხვის ნიშნის ქვეშ. რა თქმა უნდა, ყველა პოლიტიკოსი, რომელიც ევროკავშირიდან ჩამოვიდა, ხანი მათ შორის აქ ევროკავშირის ელჩი და სხვა, ღიად ამბობენ და ეს მისასალმებელია, რომ ეს არ არის მიბმული იმ საკითხებზე პირდაპირ, რომელიც ვთქვათ უკავშირდება ევროკავშირის მიმდინარე მოვლენებს. ოღონდ მიუხედავად იმისა, რომ ეს ასე არის მართლაც და ჩვენ ყველაფერი შესრულებული გვაქვს, არაფორმალურად, რა თქმა უნდა, მიბმული არის. მარტივი რაღაცის გამო დღის წესრიგში იმდენად მნიშვნელოვანი სხვა საკითხები აქვს, რომ არც პოლიტიკური ნება, არც დრო, რომ ჩვენი საკითხი იყოს განხილული, ამიტომ არ არის. ხო გვახსოვს არა, რამდენიმე თვისინ იყო საუბარი, რომ აი ივნისში იქნება. მე ივნისში იყო საუბარი, რომ აი რაღაც საფხულის ბოლომდე იქნება. მე იყო სექტემბერი, ეხლა უკვე ამბობენ, რომ აი ოქტომბერში იქნება. ანუ ეს ბუნებრივად გადაიწია იქ. ეხლა ამას უკვე ემატება შიდა პოლიტიკური თემებიც, რა თქმა უნდა, ლათინად ცალსახად ხაზი გაუსვა ამას. კიდევ ერთხმა გასაგებია, რომ ვიზა ლიბერალიზაციისთვის ჩვენ შესრულებული აქვს ტექნიკური სამუშაოები, მაგრამ არ დაგვაწყდა გადაწყვეტილებას ვიზა ლიბერალიზაციაზე იღებენ ministrები, პოლიტიკოსები, რომლებიც ასევე ხელმძღვანელობენ სხვა მოსაზრებებითაც, სხვა პოლიტიკური კონტექსტი და მოსაზრებები. ამიტომ ჩვენ შემთხვევაში უმნიშვნელოვანესი იქნება, რომ არჩევნები ჩატარდეს ნორმალურად, არჩევნები იყოს ლეგიტიმური. და არჩევნების ლეგიტიმობა ბევრ სხვა საკითხს უკავშირდება. მაგალითად უკავშირდება პირველ რიგში თავისუფალი მედია იქნება თუ მარტივად რუსთავი 2 დაიხურება თუ არა და რუსთავი 2 სარედაქციო პოლიტიკა თუ შეიცვლება თუ არა. სარედაქციო პოლიტიკა შეიცვლება, მე პატრონე თუ შეიცვლება, ანუ თუ წაართმევენ რუსთავი 2-ს ხალხს, ამას თუ გააკეთებს თავრობა, მაშინ სერიოზული კითხვის ნიშანი იქნება არჩევნების ლეგიტიმურობაზე. ეს არ არის მარტო ჩემი სიტყვები, ეს მე ბევრჯერ მსმენია ჩვენი კოლეგა ევროპელებისკენ და ამერიკელებსკენ. გასაგებია, რომ შეიძლება ამაზე ხმამაღლა ღია მესიჯების დაფიქსირება პრობლემატური იყოს, იმიტომ რომ კონტექსტია ისეთი, რომ ეს მესიჯები მათ აქვთ თავიანთ კოლეგებთან, თავრობისგან აქვთ ბიძინა ივანიშვილთან და ჩვენ ვიცით, რომ ამაზე ელაპარაკები. მაგრამ იმის მომიდა, რომ თუ ეს მოხდება, მაშინ მოყვება ამას რაღაც ნეგატიური შედეგები აუცილებლად. იქნება თუ ეს ხო ვიზა ლიბერალიზაცია თუ სხვა კუთხით არა ძნელი გამოსაცდობია, იმიტომ რომ ეხლა უნდა ვისპეკულირო თუ ეს მოხდება, მე რაც გადაწყვეტენ მინისტრები და ასე შემდეგ. მაგრამ ამას ეკრება ნამდვილად ცუდი შედეგით. აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანი არის, რომ ეს წინასაარჩევნო პროცესი იყოს ნორმალური, იყოს თავისუფალი ძალადობისგან, იყოს თავისუფალი წნეხისგან მედიაზე, რომ არ მივცეთ მეტი რაიმე საბაბი, მათ შორის სკეპტიკო სახელმწიფოებს, რომელსაც ბევრი ტიპის საბაბის გამოყენება შეუძლიათ, რომ მათ გადაგვიდონ კიდევ უფრო შორს ეს ჩვენი ევროინტეგრაციული პროცესი. რა დაგვაგვიწყდეს, რომ ვიზა ლიბერალიზაცია ჩვენთვის არ არის რაღაცა გზის დასასრული. ეს არის ერთ-ერთი მცირე, მე ვიტყოდი, ასე შეიძლება თამამი განცხადება იყოს, მაგრამ ერთ-ერთი მცირე ნაბიჯი არის უფრო ფართო გზაზე, უფრო გრძელ გზაზე, რომელიც თუ დამთავრდეს წევრობით, ხო? და აქედან გამომდინარე, არ ღირს
ქვეყანას არ უნდა უღირდეს, თავრობას არ უნდა უღირდეს მას, რომ მართლა გული შეტკიოდეს ამ ქვეყნის მომავალზე, რომ შეწიროს ეს პერსპექტივა და ამ ევროინტეგრაციის გზა თავის რაღაც კონკრეტულ ვიწრო პოლიტიკურ ინტერესებს. გასაგებია, ამ კონტექსში მინდა შევეხო ჯონ კერის ვიზიტ საქართველოში, რომელიც დაემთხო ვარშავის სამიტის წინ აკვირას და ეს ერთგვარი დამამშვიდებელი ვიზიტი შეიძლება ყოფილიყო. ამ კონტექსში შეიძლება დავინახოთ, რომ ვარშავის სამიტის შედეგები მაინც და მაინც აღმაფრთოვანებელი არ უნდა ყოფილიყო საქართველოსთვის და ამავდროულად ეს იყო წინასაარჩევნო ვიზიტი და გამაფრთხილებელი მესიჯები, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ ამერიკის სახელმწიფო მდივნისგან და ხაზგასმულად ქვეყანაზეც აღნიშნეთ, მედიის თავისუფლება იყო გამოყოფილი. ამ კონტექსში როგორ ფიქრობთ, როგორ იქნება ამერიკის შეერთებული შტატების პოზიციები? იმ კონტექსში ეს სიტყვა ბერჯერ ვახსენთ, მაგრამ იმ გარემოების გათვალისწინებით, რაც რეგიონში ხდება, იგივე თურქეთში, იცით, ხშირად შეიძლება დაგვრჩეს ეს შტაბეჭდვა, რომ კი საქართველოს პრობლემები გასაგებია და ეს შედა დემოკრატიული პრობლემები, რაც საქართველოს შეიძლება ქონდეს, მაგრამ იმდენად სხვა ტიპის და უფრო მძიმე ტიპის პრობლემები არის რეგიონში და თუნდაც აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებში, რომ საქართველოს პრობლემები ნაკლებ მნიშვნელოვანია. ეს შეიძლება ხშირად მოვისმინოთ. როგორ უნდა მოახერხოს სამოქალაქო საზოგადოებამ საქართველოში, რომ იმ პრობლემებით, რომელიც დღეს საქართველოს აქვს, მეტი დაინტერესება გაჩნდეს ამას დასავლეთში? ნუ კერის ვიზიტი იყო მნიშვნელოვანი. ყოველთვის როცა სახელმწიფო მდივანი ჩამოდის საქართველოში, არის მნიშვნელოვანი. ეს არ არის პირველი ვიზიტი სახელმწიფო მდივნის, სამწუხაროდ პირველი ვიზიტი იყო ბოლო 4 წლის განმავლობაში, მაგრამ ეს ვიზიტი შედგა და კარგია. ამიტომ ეს ნიშნავს, რომ დაინტერესება ჩვენს მიმართ სახელმწიფო მდივანს ამერიკის შეერთებულ შტატებს გააჩნია. ჩვენი პრობლემატიკა ამერიკელებმა იციან იმის გამო, რომ აქ არის ძალიან აქტიური საელჩო. ჩვენ ნახეთ ბევრ თემასთან დაკავშირებით ძალიან სწორი აქცენტები, რომელიც დასვა ამერიკის ელჩმა, სახელმწიფო დეპარტამენტმა, აქ შემოსულმა სხვა მაღალი დონის ვიზიტორებმა ამერიკის შეერთებულ შტატებიდან, როცა საქმე ეხებოდა მაგალითად რუსთავიოს, გადაახსენებთ ამერიკის ევროკავშირის ელჩების ერთობლივი განცხადება, სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადება, რომ ძალადობაზე იყო საუბარი კონცხელზე, ანუ ეს შეფასებები იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ ისინი ძალიან კარგად აკვირდებიან და ესმით ჩვენთან რა მდგომარეობა არის. ამიტომ ამ კონტექსში კერის ვიზიტი რა თქმა უნდა იყო ძალიან მნიშვნელოვანი. მე მაქვს ძალიან დიდი იმედი, რომ ეს გზავნილი მიიღო ხელისუფლება, მიიღო პრემიერ-მინისტრმაც და მიიღო ბიძინა ივანიშვილმაც პირველ რიგში, იმიტომ რომ ის არის, ვინც იღებს გადაწყვეტილებებს თითქმის ყველა საკითხზე, რომელიც ეხება პოლიტიკურ პროცესს ხო ქვეყანაში. და ჩვენ ვიცით და იგივე საჯარო განცხადებებიდანაც შეგვიძლია ეს გამოვიტანოთ, თუ წავიკითხავთ ამ განცხადებას და ასევე რაც ხაზებ შორის წერია, ასე ვთქვათ, დიპლომატიურ ამ განცხადებებში, რომ მათ საკმაოდ მკაცრად დააყენეს საკითხი ბევრ თემასთან დაკავშირებით, წინას არჩევნებს. მე მაგ იმედი, რომ ეს მესეჯი იქნება მიღებული, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ამერიკა არის ჩვენი უმნიშვნელოვანი სტრატეგიული პარტნიორი და მას ანუქეთობების გაფუჭება კიდევ დღეს შიდა რაღაცა ვიწრო პოლიტიკური საკითხების გამო ქვეყნის უსაფრთხოებისთვის არის ფუნდამენტურად ცუდი და წამგებიანი. მე მესმის, რომ შეიძლება ვიღაცას ჰქონდეს ილუზია ივანიშვილის პირველ რიგში, რომ ეხლა ამერიკაში არის წინასაარჩევნო პერიოდი, არ არის დაკავებული გარეშე საკითხებით, გაურკვეველია ვინ იქნება შემდეგი პრეზიდენტი, არის მარათონი და შემდეგ. ეს თეორიულად შეიძლება სწორი იყოს, მაგრამ მიუხედავად ამისა, პოლიტიკის დონეზე, მაგალითად ამ რეგიონის მიმართ, მათ ურთიერთობა არ შეეცვლებათ ამ წინასაარჩევნო მარათონის გამო. ამიტომ თუ იმას გონია, რომ ეხლა არ ცალიათ ამერიკაში და აქ რაღაცა გაუვათ და შეუძლოთ ყველაფერი გააკეთონ და მერე ამერიკაში როდესაც არჩევნები ჩატარდება, მერე მოეგებიან გოს და მერე ამას დაალაგებენ, ძალიან ცდებიან. ამიტომ ეს ასე არ იქნება ნამდვილად. ამიტომ ამ კონტექსში იყო ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტი. ეხლა რა შეეხება იმას რეგიონულ თემებთან მიმართებაში, ჩვენი საკითხი რამდენად აქტუალური არის ხოლმე? აქტუალური არ იქნება, თუ ჩვენ ამაზე არ ვისაუბრებთ. ანუ ჩვენი პრობლემა, საქართველოს პრობლემა ბოლო 4 წლის განმავლობაში არის ის, რომ ჩვენ თავზე აღარ ვსაუბრობთ როგორც რეგიონულ ლიდერზე. ჩვენ თავზე აღარ ვსაუბრობთ როგორც მაგალითად უკრაინის თემებთან დაკავშირებულ ქვეყანაზე. ჩვენ არ ვსაუბრობთ ჩვენ თავზე როგორც მაგალითად ევროინტეგრაციის გზაზე გამოკვეთილ ლიდერზე. ჩვენ არ გვინდა რომ ვითამაშოთ როლი მაგალითად ახლო აღმოსავლეთში, იგივე ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლის საკითხებში. ეს არის ნაწილი აი დეკლარირებული საგარეო პოლიტიკის, რომ ჩვენ გვინდა ვიყოთ მეორე ხარისხოვანი, ოღონდ იმ მიზნით, რომ არ მოხდეს გაღიზიანება მაგალითად რუსეთის და დღის წესრიგში დასავლეთ და რუსეთის ურთიერთობებში ჩვენ არ ვიყოთ. ამ კონტექსში ესეთი დამოკიდებულების პირობებში არის ძალიან ძნელი, რომ საქართველოს თემატიკა იყოს აქტუალიზებული და ესმოდეს ბევრ ჩვენს მეგობარს.
ის რო ჯერ კიდე იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებში ევროკავშირში ჩვენი თემები არიან დაინტერესებულები, მათ შორის არის ინერციის ნაწილიც, მათ შორის არის ინსტიტუციურად შექმნილი ამ დაინტერესების აღიგულისხმება ის რომ შეგონ ძლიერი საელჩოები ყავთ, სპეცწარმომადგენელი არის ევროკავშირის მხრიდან ასე შემდეგ, და ხიდან გამომდინარე რეზ ინტერესი რაღაცა დონე არსებობს, მაგრამ ეს ყველაფერი არის ეროზირებადი. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა. თუ ქვეყანას არ შეეცვალა საგარეო პოლიტიკა და მე მიმედი მაქვს რომ შეიძლება ოქტომბრის არჩევნების მერე და დღეოვნელი საგარეო პოლიტიკა რა გახდა პროაქტიული რეგიონული ლიდერის როლის აღებაზე ორიენტირებული საგარეო პოლიტიკა ჩვენ დიდი ხანი ინერციით ამ საგარეო პოლიტიკას ნამდვილად ვეღარ გავქვეჩოთ. ამერიკასთან არის აი ერთი კონკრეტული მაგალითი. თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების შესახებ მოლაპარაკებები. მაგრამ შეიძლება კიდე პრეზიდენტ სააკაშვილი და პრეზიდენტ შეხვედრების იანვარში დაიწრა. კი, ეს იყო 2015 წელს იანვარში შეხვედრა, როდესაც ამერიკის შეერთებულ შტატების პრეზიდენტმა ეს ტერმინი გამოიყენა, იმიტომ რომ ეს იყო წინასწარ, ასე ვთქვათ, მოფიქრებული ფორმულირება, მან თქვა რომ ჩვენ უნდა დავიცხოთ ორმხრივი ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავება და მათ შორის განვიხილოთ თავისუფალ ვაჭრობის შესაძლებლობის შესახებ მოლაპარაკებები. ეს იყო იანვარში. ამის მერე ჩვენ მაშინ მოვახერხეთ და ორი მაღალი დონის შეხვედრა გავაკეთეთ, ანუ ამასაც ეწოდა მაშინ მაღალი დონის დიალოგი თავისუფალ ვაჭრობაზე. იმის მერე აღარ ჩატარებულა. ანუ ძალიან კარგად მესმის ყველა არგუმენტი, რომ ამერიკელებისთვის ბევრი სხვა თემა და ბევრი სხვა ქვეყანასა თავისუფალ ვაჭრობა შეიძლება პრიორიტეტული იყოს, მაგრამ 4 წელი გავიდა. ჩვენ აქამდე რომ მოსულიყავით მაშინ ამერიკასა თავისუფალ ვაჭრობაზე, დაახლოებით 1-2 წელიწადში მოახერხეთ ის, რომ აი თავისუფალ ვაჭრობის თემა გააქტიურებული იყოს. იმის მერე 4 წელი გავიდა, შეხვედრებიც კი არ ჩატარებულა ამ მიმართულებით. და ეს არის კიდევ ერთხელ აი ამ პასიური მიდგომის ნაწილი, რომელმაც სამწუხაროდ მოგვიყვანა აი ამ მდგომარეობამდე დღეს. გასაგებია ბატონო სერგი, დიდი მადლობა რომ მიყავთ ჩვენი სტუმარი, წარმატებებს გისურვებთ. ეს სერგი კაპანაძე იყო, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი. ამით დღევანდელი თეორემა დასრულებულია, ჩვენ უკვე ხუთშაბათს დაგებრუნდებით. დიდი მადლობა.